რომ ადამიანი დღემდე არის ჩრდილში და მან გააკეთა დღეს პოლიტიკაში თვით დამკვიდრების ყოველ შემთხვევაში სურვილი გამოთქვა ამასთან დაკავშირებით და მე მინდა მე მართო ბატონ ბიძინა ივანიშვილს. ბატონო ბიძინა ივანიშვილო, პატივცემულო ადამიანო, დღეს თქვენ დააფიქსირეთ, რომ გნებოთ, გახდეთ პოლიტიკოსი და გახდეთ პოლიტიკის ერთ-ერთი წარმართველი საქართველოში. მე მაკა რაზმაძე, ობიექტივის ჟურნალისტი, ძალიან დიდი სიამოვნებით დაგითმობთ ჩვენს ეთერს, როდესაც თქვენ მოგესურვებათ, მობრძანდით, დაენახეთ საზოგადოებას, გააგონეთ თქვენი ხმა საზოგადოებას და რამდენ დროსაც ისურვებთ, იმდენს დაგითმობთ იმისთვის, რომ პირდაპირ ეთერში ბრძანოთ ის, რაც თქვენ გნებავთ. მიიღოთ ზარები, გასცეთ მაყურებლებს და მსმენელებს პასუხები იმ შეკითხვებზე, იმ ძალიან ბევრ შეკითხვაზე, რომელიც არის თქვენს მიმართ დაგროვილი. ასევე გაიგონოთ თქვენი ყურითაც, ვინ არის მადლობელი თქვენი, ვინ არის გულდაწყვეტილი და ჰქონდეთ კონტაქტი საკუთარ ხალხთან, რომლებთანაც აპირებთ, რომ გახდეთ ერთ-ერთი თვალსაჩინო პოლიტიკოსი. მე დიდი სიამოვნებით, გეპატიჟებით ობიექტივის